დღეს ქართველი მოდის მოყვარულები ყველასათვის საყვარელი მაღაზიის ეფლეიბარის 4 წლის იუბილეს აღნიშნავთ. წავედი. საქართველოში პირველად ჩატარებული მოდის კვირეულის შემდეგ ერთმა კეთილმა დიზაინერმა გვანცა ჯანაშიამ საკუთარი მოდის სახლის გახსნის ნაცვლად კონცეპტუალური ქართველი დიზაინერების ბუტიკი ეფლეიბარი გახსნა. წლებთან ერთად კონცეპტუალურ მაღაზიას ზოგი გამოეყო, ზოგმა კონკურენციას ვერ გაუძლო. დღეს შეიძლება ითქვას საზოგადოების მიერ ჩეული დიზაინერები არიან წარმოდგენილნი: ავთანდილი, თამუნა ინგოროყვა, ქეთი ჩხიკვაძე, შიზოფრენია ირაკლი ბოჭორიშვილი, გვანცა ჯანაშია, თეიო ტატუნა ნიკოლაიშვილი, ბუცია ფიალკოვი, ნიკოლას გრეგორიანი, სანი თეონა ელისბარაშვილი და კიდევ ერთი ახალი ბრენდი ლალო კარდიგანს. რამდენიმე დღის წინ კონცეპტუალურმა მაღაზიამ ქართველი სელებრიტები და მომხმარებლები ელცენტროში 4 წლის იუბილის აღსანიშნავად მიიწვია. ელცენტროში ქართველი დიზაინერების სურნელი ტრიალებს. შორის დღეს ეფლეიბარში დავჩექინდი და გვანცა ზარი გაისმა მაშინვე თუ რა მინდოდა და რატომ არ გავავრთხილე რომ მივდიოდი და გვანცა აი მე შენ სიურპრიზი გაგიკეთე და დღეს სულ ახალი კოლექციის ლუქი მოვირგე. მე მგონი გამომივიდა. ნამდვილად გამოგივიდა და ძალიან გამიხარ და გამიკვირდა და მიხარია რომ მოირგე და შენი სტილი თუ არის მიხარია. ვანცა 4 წელი შეუსრულდა კონცეპტუალურ მაღაზიას და ალბათ შენ უკეთ იცი ქართველი ამბიციური მომხმარებლები რამდენად მოდიან და ხშირად იძენენ ქართველი დიზაინერების სამოს. იძენენ ნამდვილად და კარგი ლუქებიც გამოდის უცხოურ ბრენდებთან ერთად ჩვენების სინთეზი და მე ეს მიხარია. და თავარი ის არის რომ ამ 4 წლის განმავლობაში ძალიან მნიშვნელოვანი როლი ითამაშა ჩვენმა მაღაზიამ. კიდევ ერთი ძალიან მაგარი ბრენდი ლალო კარდიგანს შეუერთდა. ნინა, მე ვიცი რომ ეს ბრენდი უკვე ძალიან პოპულარულია ბაქოში და ძალიან პოპულარულია მოსკოვში და იქაურ კონცეპტუალურ მაღაზიებში იყიდება. საქართველოში კი პირველია ეფლეიბარში თქვენი ბრენდის შესვლა, ასე ვთქვათ. რა მოლოდინები გაქვთ? პირველ რიგში ეფლეიბარს ვულოცავ დღევანდელ დღეს. ანუ ჩვენი ბრენდი ლალო კარდიგანს დაარსა დაახლოებით 1 წლის წინ. და რა ვიცი, დღეს არის პირველი დღე, როცა ჩვენი კარდიგანები შევიდა ამ მაღაზიაში და იმედი გვაქვს მოეწონება ქართულ საზოგადოებას. მე უბრალოდ ძალიან დიდ წარმატებას ვუსურვებ თქვენ ბრენდს თბილისში, ისეთივეს როგორც ჰქონდა საზღვარგარეთ. და ჩვენის გადაგვცენია ეფლეიბარს მიულოცოთ დაბადების დღე. ეფლეიბარო, გიულოცოთ დაბადების დღეს. და რა შეგიძლია მითხრა ეფლეიბარზე ზოგადად? იმიტომ რომ შენი სამოსი არამხოლოდ ეფლეიბარში და ქართველი მომხმარებლებისთვის არის ხელმისაწვდომი, არამედ მოსკოვში და ბაქოშიც კონცეპტუალურ მაღაზიებში იყიდება და სად უფრო მეტი მომხმარებელი ყავს შენ? იცი რა არის, ჩემი უსაყვარლესი მაღაზია ეს, რადგან ამითი დაიწყო ჩემი კარიერა. პირველი ფეშენ ვიკის დროს გვანცამ გააკეთა ესეთი დიზაინერების შეკრება ერთად და ძალიან საინტერესო კონცეფტი აიღო და მიმართულება. 4 წელია წარმატებით აგრძელებს ეს მაღაზია მოღვაწეობას. მინდა მიულოცო კიდევ ერთხელ. მოკლედ ეფლეიბარო, მე და თეო გილოცავთ დაბადების დღეს. ქართველი სტაილ აიკონი რამდენად ხშირად მიდის და იძენს ლუქებს, ასე ვთქვათ, ეფლეიბარში? ფათაშორის ვიძენ და მე საერთოდ აი ბევრჯერ ვიმეორებ, მაგრამ უნდა ვთქვა, რომ ვარ ქართველი დიზაინერების კომაგი. რამდენად ხშირად მიდიხარ შენ ქართველი დიზაინერების სამოს? რამდენად ხშირად სტუმრობ ეფლეიბარს? ძალიან მიხარია, რომ გვანცა აკეთებს ამ მაღაზიით ქართველი დიზაინერების პოპულარიზაციას. ჩვენ ფეშენ ვიკზე აღმოვაჩენთ ხოლმე ახალ სახეებს, ცნობად სახეებს, შემდეგ მათი კოლექციები სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ბაიერები უკვეთავენ და შემდეგ იყიდება აუცილებლად ეფლეიბორში და მოხმარებელს შეუძლია რომ მივიდეს და იქ შეიძინოს.
Manika, shen qualaze adre irkeb kartvel dizaynerebis, kartvel dizaynerebis 60-da. ჩვენების დროს ნუ ვერაფრით ვერ შეიძლება ხოლმე, მაგრამ ჩვენების შემდეგ თუ ეწვევი ხოლმე ამ კონცეპტუალურ მაღაზიას. ანუ ზოგადად ყველა ქართველ დიზაინერს ძალიან დიდ პატივს ვცემთ, ძალიან ნიჭიერ დიზაინერები გვყავს, მართლა აი ვერ გამოვარჩე კონკრეტულ ერთს, აი ყველა ძალიან მომწონს და რა თქმა უნდა, ჩემ გარდერობში ბევრია მათი სამოსი. ხომარ ჩამოვიკვლი რომელი დიზაინერების სამოსი? არის ავთანდილის, არის ინგოროყა, არის ლაკობუკი, არ მინდა რომ ვინმე გამომჩეს იმ აკანანიტაშვილია ძალიან ბევრი. მას ან ყველა ძალიან მიყვარს და ზოგადად ეს მაღაზია მიყვარს ძალიან ეხლაბრო, იმიტომ რომ რაღაც ჩემი საყვარელი დიზაინერების თავყრილობა რა ერთად რა შეიძლება ითქვას, ან ძალიან კარგია. რამდენად ხშირად ეწვევით ხოლმე კონცეპტუალურ მაღაზიას ქართველი დიზაინერები? ძალიან მწხვენია, მაგრამ უნდა ვაღიარო, რომ არც თუ ისე ხშირად. და უნდა ასე ვთქვა, ჩემ თავს მიეცა პირობა, რომ ამი ვივლი რეგულარულად, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ეს არის ძალიან ორიგინალური, ძალიან თვითმყოფადი და ძალიან საინტერესო, ეს უბრალოდ ახალისებაა ჩვენი. ე ფლეიბერის მაღაზიაში ხშირად დავდივარ, რადგანაც მაინტერესებს ქართველი დიზაინერების კოლექცია, რადგანაც ეს არის ჩემი სპეციალობა და ყოველთვის ვადევნებ თვალყურს. და რა თქმა უნდა, ფეშენ ვიკების დროსაც ვათვალიერებ კოლექციას და შემდეგ ნახულობ თუ გვანცა როგორ არჩევანს აკეთებს და ამის მიხედვით შეგვიძლია განსაზღვროთ რა არის გაყიდვადი და რაზე არის მოთხოვნა. ჩვენს გარდა ევროპში ახლა რო უწევს შევიხედოთ, რომელი ქართველი დიზაინერების სამოსი ჭარბობს. იგივე ფლეიბერის მაღაზიაში მისულხარ და შეგიძლიათ. თამონა ინგოროყვა, ავთანდილ სკვიტინიძე. ძირითადად ეს ორი დიზაინერია, თუმცა ხა მინდა ბევრი ახალი დიზაინერი არის უკვე დღესდღეობით ფლეიბერში და მინდა ვნახო მათი კოლექციებს და შევიძინო რამე. თამუნა, ესე პირდაპირ გეტყვი და შენ ხარ ჩემი საყვარელი დიზაინერი და ძალიან მაგარი შემქმნელი, მოკლედ საოცრებების. ფლეიბერს მზე მინდა ორიოდე შეკითხვა დაგისვა. ანუ რამდენად ხშირად, ანუ შენი აზრით, რამდენად ხშირად სტუმრობს ქართველი მომხმარებელი ფლეიბერის მაღაზია? ფიქრობ, რომ ძალიან პოპულარულია თბილისში და ასევე ბათუმში ფლეიბერის მაღაზია. ძირითადად უფრო ახალგაზრდა მყიდველი და მომხმარებელი ყავს და რადგანაც ესეთია პოპულარულია, ამიტომაც დღეს მან ჩემი ტანსაცმელი. აი ესე ღიად გაგვიმხილოთ ამუნა ინგოროყვა. მე დავეთანხმები, რომ ამუნა ინგოროყვა ერთ-ერთი ძალიან პოპულარული დიზაინერია და ეს შენი ნიჭიერების დამსახურებაა, ჩემო კარგო. რამდენად ხშირად სტუმრობ ფლეიბერის მაღაზიას? რაც გაიხსნა ისეთი კლიენტი არა, უფრო სტუმარი კი ვარ. კლიენტი რატომ არ? იმიტომ რომ ისეც ისეთი სამსახური მაგრო, როდესაც რაღაცა გამჩვენება ან გადაღება, მე რა სულ რაღაც პრეზენტის სახით მაქვს ყოველას დასაცმელი. მე ბედნიერი ვარ, როგორც აღმოჩნდა ქართველებმა საკუთარის დაფასებაც ვისწავლეთ და ნელ-ნელა ივსება ქართველების გარდერობები ჩვენი თანამემამულე ნიჭიერი დიზაინერების სამოსით. თუ კიდე იყო ბრენდული აუცილებელია, მოხდე ისეთ მაღაზიაში, სადაც წარმოდგენილი იქნება მსოფლიო ბრენდის ახალი ტენდენციები. დღეს კი ვეწვიეთ იტალიური ბრენდის ალკოტის ფილისის მაღაზიას. ჩვენ კი შეგვიძლია შევიდეთ და დავთვალიეროთ ახალი კოლექცია და ავაწყოთ ჩვენი დღის გარდერობი. და
დაებადათ იდეა მოდის უახლოესი ტენდენციები და დაბალი ფასები სისრულეში მალევე მოიყვანეს მარტივი ფილოსოფიით იტალიური ბრენდი ალკოტი შექმნეს ბრენდის პირველი მაღაზია იტალიის სამხრეთ ნაწილში 1990 წელს ნეაპოლში გახსნეს ფაქტია იდეამ გაამართლა დღეს ბრენდი აერთიანებს მოდის მოყვარულებს მთელი მსოფლიოდან და მათ შორის საქართველოდან პირველი მაღაზია ქართულ ბაზარზე 2009 წელს ბათუმში გამოჩნდა 2010 წელს თბილისში 2013 წელს კი სრულიად ახალი კონცეფციით მოდერნისტულის და კლასიკურის შერწყმით ალკოტის თბილისური მაღაზია ქართულ მომხმარებლებს რუსთაველის 42-ში მდებარე შოპინგ გალერიაში ელის შეიძლება ითქვას რევოლუცია მასმარკების ისტორიაში, მოდის მსოფლიო ტრენდები დაუჯერებელ ფასად. ალკოტი ხელმისაწვდომ ფაში მოგცემ ჩანს გამოიყურებოდეთ მოდურად და არ ჩამორჩეთ არცერთ სეზონის ჰიტს. და რაც მთავარია ეს ყველაფერი ხელმისაწვდომ ფასად. პირველ რიგში ამჯერად დაგათვალიერებინეთ მამაკაცისთვის განკუთვნილ სამოს. ესეთი მოდური ჟაკეტი და რაც მთავარია რაც ჩემს ყურადღებას იპყრობს ალკოტის მაღაზიაში ეს არის რომ აქ არ დაგჭირდებათ ბევრი ფიქრი იმაზე თუ როგორ ააწყოთ ლუქი აქ ყველაფერი მზად არის ძალიან მარტივად ფერადოვანი ჟაკეტები სულ რაღაც 35 ლარად და 99 თეთრად მე მგონი დროა ეწვიოთ ალკოტის მაღაზიას ვინაიდან და რადგანაც სხვათა შორის ალკოტის მაღაზია ყოველ კვირეულად ანახლებს კოლექციას აგების გარეშე ჩვენი გარდერობის დატოვება არაფრით არ შეიძლება ის ხომ ჩვენი მეგობარია შემოდგომა ზამთრის სუსხიან დღეებში და საოცრება 44 ლარად და 99 თეთრად ესეთ ძივებით გაწყობილ თვლებით გაწყობილ აგებს შეხვდებით ალკოტის მაღაზიაში მე უკვე მიყვარს ეს აგები და მე მგონი ეხლა უკვე ფერზე ვაკეთებ არჩევანს ერთ-ერთი აუცილებლად ჩემია სიმეტრიული პულოვერი ვარდისფერ ტონალობაში, ქურთუკი, ვიწრო შარვალი მუხლებზე ჩონჩხის დეტალებით და აგები. სპორტული ლუქები უკვე რამდენიმე სეზონია ქუჩის მოდის ჰიტად არის ქცეული. დიდი პოპულარობით სარგებლობს არამხოლოდ მოდის მოყვარულებში, არამედ ცნობილ სელებრიტებშიც. მუქტონალობაში შერჩეულ სპორტულ ლუქს არაფერი დაამშვენებს ისე როგორც ფერადი დუტის ქურთუკი. ლების კუთხემ განსაკუთრებით მომხიბლა და მომხიბლა არ შემიძლია არ გითხრათ ფასებმა 58 ლარად და 99 თეთრად ესეთი ქურთუკები მგონი ძალიან ლამაზია და სპორტიულები რომელიც 35 ლარი და 99 თეთრი ღირს და არა მხოლოდ ალკოტი ასევე თავის მომხმარებლებს ხშირად სთავაზობს შერჩეულ მოდელებზე ფასდაკლებას. მაგალითად, 29 ლარი და 99 თეთრი იყო საწყისი ფასი აღნიშნული მაისურის. დღეს კი თუ ეწვევით ალკოტის მაღაზიას, თქვენ ამავე მაისურს სულ რაღაც 13 ლარად და 99 თეთრად მოახერხებთ, რომ შეიძინოთ. სპორტული იმიჯის მოყვარულებო, მე თქვენთვის ალკოტში საოცარი რამ აღმოვაჩინე. ვისაც გიყვართ კედები,
აქ შეიძლება შეიძინოთ ესეთი დათბილული კეტები, რომელიც ნამდვილად გამოგადგებათ, როდესაც ინვები დაიწყება და ეს ხომ ძალიან მალე მოხდება ჩვენს ქვეყანაში. ალკოტის თბილისურ მაღაზიაში საოცარი მოდის უახლოესი ტენდენცია აღმოაჩინე მამაკაცებისთვის. არ გეუბნოთ რომ ეს არის მანდილოსნებისთვის. დიახ, არ მოგესმათ, ეს არის მამრობითი სქესის წარმომადგენლებისთვის და სუპერფასა. სუპერფასა, სულ რაღაც 58 ლარად და 99 თეთრად შეგიძლია შეიძინოთ ესეთი მოდური ტრენდის პრინტებიანი ბომბერ ქურთუკი. მოდის უახლოესი ტენდენცია. თამთამე ძალიან გვაყოფილი ვარ ალკოტის კოლექციით. მეც ნამდვილად გეთანხმები მერსი, იმიტომ რომ ჩემდა მოულოდნელად ისეთი საოცარი ფასები დამხვდა, რომ აი ესე რომ ვებდღერი და რაღაც ლუქები ვიყიდე, რომელიც ძალიან კარგია სუსხიანი ზამთრის დღეებში, ძალიან გამოსადეგია და მართლაც რომ მინდა აღნიშნო, რომ გემოვნებიანი, ვისაც ტრენდული მოდური ჩაცმა მოსწონს და უყვარს, ნამდვილად შეერჩევს თავისთვის სასურველ ლუქს, დღის ლუქს, ესე რომ ვთქვათ, მაღაზია ალკოტში. ხო, სხვათ შორის მე იქ გარდა იმისა, რომ მანდილოსნებისთვის ყოველთვის ესიდაც ხვდება ხოლმე მაღაზიებში მისვლის დროს, ალკოტმა ჩემ მოლოდინებს გადააჭარბა, რადგანაც იქ ისეთი საოცარი ბომბერის სტილის ქურთუკი აღმოაჩინე მამაკაცის ხაზის და სხვათ შორის აქ ყავილებიანი პრინტები, ალბათ შენ შეამჩნევ. კი, ნამდვილად, როგორც იცი, რომ წელს აქტუალურია პრინტული სამოსი, ესე რომ ვთქვა, მაისურზე და თუნდაც ფიჯაკზე და მამაკაცებს აქვთ ძალიან დიდი არჩევანის უფლება, მოვიდნენ მაღაზია ალკოტში და ნამდვილად შენს თვითონ შეამჩნიე, რომ ძალიან ბევრი მაისური არის პრინტის ფორმის წარმოდგენილი მაღაზია ალკოტში. ჩვენ უკვე შევაჩერეთ და შევარჩიეთ უკვე ჩვენთვის სასურველი ლუქები და ასე რომ არჩევანი თქვენზეა, თქვენც ეწვიეთ ალკოტის მაღაზიას და დაგვიჯერთ, რომ აუცილებლად აღმოაჩენთ თქვენთვის სასურველ იმიჯს. ნამდვილად არინანებთ, მოდით და ეწვიეთ მაღაზია ალკოტის. იმის მიუხედავად, რომ ბრენდის ძირითადი მიმართულება ახალგაზრდა სეგმენტია, მე მაინც რჩევის სახით მინდა გითხრათ, რომ ნებისმიერი ასაკის ადამიან შეუძლია ეწვიოს მაღაზიას და თავისთვის სასურველი თლიანი ლუქი თუ არა ცალკეული დეტალები მაინც აღმოაჩინოს. შოპოგოლიკებო, ეს თქვენ ნამდვილად გაგახარებთ, რადგანაც მინდა გაუწყოთ, რომ ტრენდებისა და მისაღები ფასების გარდა ბრენდი კოლექციებს ყოველ კვირეულად აახლებს. ყველა ჩაცმულობაზე ზრუნავს ბრიტანული ბრენდი Marks & Spencer.